პანდემიით შეცვლილი ცხოვრების წესი ადამიანებზე ნეგატიურ ჭრილში სხვადასხვა მიმართულებით აისახა. უკვე მეორე წელია სწავლება ძირითადად ონლაინ ფორმატში მიმდინარეობს. შესაბამისად განსაკუთრებით მოზარდები დადგნენ რთული გამოწვევის წინაშე, როგორ აკონტროლონ დრო ტექნიკურ მოწყობილობებთან, რათა თავიდან აირიდონ მხედველობასთან დაკავშირებული პრობლემები. ექიმი ოფთალმოლოგი ლევან ადეიშვილი ამბობს, რომ კომუნიკაციის ონლაინ ფორმატმა ოფთალმოლოგიური ჩივილებით მიმართვიანობა გაახშირა. ექიმი პრევენციის მიზნით სხვადასხვა ტიპის რეკომენდაციებს გასცემს. სამწუხაროდ ტენდენცია ამისკენ მიდის. პაციენტების რაოდენობა პანდემიიდან და ონლაინ რეჟიმზე გადართული სწავლის მუშაობის გამო პაციენტთა ნაკადი გაიზარდა. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ათი უფრო დიდ კვალს დატოვებს, ვიდრე აქამდე. არსებობს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ რეკომენდაცია 20-20-ის პრინციპი. თუ ადამიანი, სტაშული ადამიანი 2 საათზე მეტ დროს არ უნდა ატარებდეს კომპიუტერთან. თუ ამას ვერ ახერხებს მის სამუშაო გრაფიკის გამო, მაშინ ყოველ 20 წუთში ერთხელ 20 წამით დაახლოებით 20 მეტრის მანძილზე უნდა გაიხედოს შორს, რომ თვალმა დაისვენოს. ბავშვებში 1 წლამდე ასაკში საერთოდ არ არის დასაშვები ახლო მანძილზე კომპიუტერის და ტელეფონის ყურება. 6 წლამდე ასაკში მაქსიმუმ 1 საათამდე.